სკოლაში არ მოსულან, არა. დილით მოხვდა ანუ? დილით, კი, აი უკვე სადღაც 5 წუთის დარეკილიც არ იყო ზარი, რომ და რა მდგომარეობაში იყვნენ ბავშვები, რა მდგომარეობაში ნახეს ანუ? ბავშვები რა მდგომარეობაში, ბიჭუნა ცუდად იყო და გოგონა ჩვეულებრივ მოქმედებდა და დარეკა და ჩვეულებრივ. ორი მოზარდი ბიჭუნა და გოგონა შემოიყვანა სასწრაფო დახმარების ბრიგადამ. კლასელები არიან, თავიანთივე განცხადებით რაღაც მოწიეს და იმის მერე დაეწყოთ თავის ტკივილი და თავმოწყვევა. ამჟამად მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, ალბათ მალე გავუშვებთ სახლში. ანუ ინტოქსიკაცია მიიღეს თქვენ როგორ? ინტოქსიკაცია არის გამოხატული კი, ეხლა რაღაცეებს აბრალებენ თვითონ, მაგრამ ეხლა ვერ გეტყვით ზუსტად რა არის, მაგრამ ინტოქსიკაცია არის გამოხატული. თავის ტკივილია, საერთო სისუსტე არის. ხო, ესეთი კლინიკა არის, თუმცა ჰემოდინამიკა სტაბილურია, დავაკვირდებით რამოდენიმე საათი და გავუშვებთ სახლში. შეიძლება ეს იყოს მარიხუანა თუ უფრო მძიმე ნარკოტიკული საშუალება? არა, მძიმე არც ერთ შემთხვევაში არ არის და ეხლა რა არის თვითონ ხან რას ამბობენ და ხან რას, ამიტომ ვერ გეტყვით ზუსტად რა გამოიყენეს და რაშია საქმე, მაგრამ კლასელები არიან და ერთად მიიღეს რაღაც ნივთიერება, მოწიეს.